ეთერშია გადაცემა სელებრიტები. მე სალომე ლაპაჩიავა. სტატუსობრივი და ახალგაზრდული გადაცემების შემდეგ ტელეკომპანია დიას მაყურებელს ამჯერად უკვე ერთ პროგრამაში მოქცეული შემეცნებითი მუსიკალური და გასართობი ფორმატის გადაცემის ხილვის საშუალება ექნება. გადაცემა სელებრიტები გორელი სალომე ლაპაჩის პროექტია. ავტორის თქმით გადაცემის მიზანს სხვადასხვა თაობის ადამიანისთვის დადებითი განწყობის შექმნა და შოუ ბიზნესის ვარსკვლავებზე ახალი და საინტერესო ინფორმაციის მიწოდება წარმოადგენს. გადაცემაში მაყურებელს საშუალება ექნება გაიგოს ახალი ისტორიები ცნობილ ადამიანებზე. Ის ამბები, რომლებიც მათთვის აქამდე ცნობილი არ იყო და ის კადრები, რომლებიც მათთვის დამალულია. Telecompania Dias Managementis samomavlot kidev randomime proektis ganxortsielebas gegmavs. Am droistvis kompaniashi mimdinareobs mushaoba spetsialur proektebze, romelits uakhloes momovalshi arasamtavrobo organizatsiebtan tanamshromlobit ganxortsieldeba.